სოფლიო თასის ეტაპი snowboard cross-ის დისციპლინაში გუდაურში ხვალდა ზეგ გამართება შეხვედრები დღეს მზადების ბოლო დღეს საერთაშორისო ტურნირზე სოფლიოს 17 ქვეყნის 90-ზე მეტი სპორტსმენი ასპარეზებს გუდაურიდან გვერდება ლევან ღოდუშაური ახლა პირდაპირ ეთერში ლევან გისმენთ მოგესალმები ლიზა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. წარმატებულად ჩატარებული მსოფლიო ჩემპიონატისა და ფისის მსოფლიო ეტაპის შემდეგ, რომელიც ბაკურიანში გამართა, თავისი კუთვნილი ადგილი უკვე გუდაურმაც დაიკავა საერთაშორისო ფედერაციის რუკაზე და პირველად ისტორიაში ეს კურორტი უმასპინძლებს მსოფლიო თასის ეტაპს snowboard cross-ში. მე გეტყვით, რომ snowboard cross-ი ერთ-ერთი ყველაზე ექსტრემალური შეჯიბრი არის სამსახეობაში, უამრავი ძალიან ცნობილი ბორდერი მიიღებს მონაწილეობა სხვალინდელ და ზეგინდელ შეჯიბრში ძალიან ბევრი ქვეყნიდან 17 ქვეყნიდან 90-მდე სპორტსმენი მათ შორის ეტაპის ლიდერები რომლებიც ძალიან კმაყოფილები არიან ტრასის მომზადებით ისევე როგორც ფისის წარმომადგენლები ტექნიკური დირექტორი რომელიც ესწრება დაესწრო უბრალოდ უკვე დღევანდელ კვალიფიკაციას და რა თქმა უნდა დააკვირდება სხვალინდელ შეჯიბრსაც ძალიან კმაყოფილია საორგანიზაციო კუთხით გაწეული სამუშაოთი ძალიან კმაყოფილია ტრასების მდგომარეობა ასე რომ შეგვიძლია მიულოცოთ უკვე ჩვენს ქვეყანას ეს ძალიან დიდი წარმატება. თავარი მოვლენები რა თქმა უნდა გუდაურში ხვალ გამოვითარდება, როდესაც დაიწყება ფინალები. მანამდე ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ ოფიციალურ პირებს, საქალამურო ფედერაციისა და თას წარმომადგენლებს და შემდეგ უკვე სპორტულ ნაწილზე გადავიდეთ. გუდაური არის ახალი ლოკაცია, შესაბამისად როგორც კურორტი ასევე ქვეყანა კიდევ ერთხელ მოინიშნება სოფლიო რუკაზე. ეს არის მუდმივი კალენდარი, მინდა აღვნიშნო. დღეს ჰქონდა კვალიფიკაციების და ვარჯიშების დღე. ხვალ და ზეგ 3-4 თებერვალს უკვე არის ფინალები. 17 ქვეყნიდან სპორტსმენია ჩამოსული, ყველა ლიდერი ამ სახეობის. აღფრთოვანებულები არიან ამ ახალი ასე ვთქვათ შეჯიბრის ადგილით, იმიტომ რომ პირველია მსოფლიო ჩემპიონატის მერე დაგვიჯერა საერთაშორისო ფედერაციამ. როგორც გითხარით, ეს უკვე მესამე ძალიან სერიოზული ტურნირია, რომელსაც საქართველოს ფისის ეგიდით მასპინძლობს სოფლიო ჩემპიონატისა ფრისკიში და მოგეხსენებათ რომ ფრისკიში უბრალოდ ჩატარდა სოფლიო ჩემპიონატი, ასევე მოგულსა და დუალ მოგულში ჩატარდა ერთი თვის წინ დაახლოებით ბაკურიანში სოფლიო თასის ეტაპი. სნოუბორდერებისთვის კი ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი ეტაპი, იმიტომ რომ ეს უკვე ბოლოსკენ უახლოვდება სოფლიო თასის გათამაშება. დაახლოებით გუდაურის ჩათვლით 4 ეტაპი დარჩა, ნუ ძალიან ახლოს არიან მსოფლიოში ყველაზე წარმატებული ბორდერები და ისინი რა თქმა უნდა ეცდებიან რომ თავის საუკეთესო შედეგები დააფიქსირონ, ასე რომ დაველოდოთ ხვალინდელ და ზეგინდელ დღეს. კიდევ ერთხელ გულშემატკივარს ექსტრიმის მოყვარულებს მოუწოდებ რომ მობრძანდნენ გუდაურში, აქ იმის გარდა რომ სპორტული სანახაობაც ძალიან შთამბეჭდავი იქნება, უამრავი გასართობი ფესტივალი სტარდება და ასე რომ მოგვიერთით ერთად უყუროთ ამ შესანიშნავ სანახაობას, რომელსაც ძალიან ბევრი ქვეყანა პირდაპირ ეთერში ადევნებს თვალს, მათ შორის ისეთი სპორტული მედიის გიგანტების მეშვეობით, როგორიც არის ევროსპორტი. ნუ ხვალ ასევე საქართველოს პირველი არხის ეთერში იქნება ფინალური ეტაპი, ნუ ასე რომ ვინც ვერ მოახერხებს გუდაურში ამოსვლას, ჩვენი არხის ეთერში შეუძლია თავისუფლად მიადევნოს თვალი, ასე რომ დაველოდოთ ხვალინდელ დღეს. მე ასევე 6 საათიან გამოშვებაში შემოგიერთებით. მადლობა ლევან. ლევან გუდუშაური გუდაურიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.